როცა მინდა ავუწევ. როცა მინდა დავუწევ. ცხოვრების გზას გავინათე ფითილით. ერთ თუ მინდა დავხვდები, მეგზურობას გავუწევ. ჯოჯოხეთის კარს გავუღებ ღიმილით. დავიჯერებ სხვის ნათქვამს. თუ მინდა რომ ჯეროდეს, თუ არ მინდა არ მოусმენ არავის. ჩემი დასაფიცარი ფიქრშიც უნდა მღეროდეს რომ მომიხდეს ბედუინთა კარავი. ყველაფერი ფარსია, რაც ამგზებით ვატარე. ეს წალკოტი სხვა სამყაროს ხედია, ვარსკვლავებით ცის ხომზე დაემსგავს, გალაქტიკას გადარევს, ბედაური მარტოს გამიხედნია, არასოდეს არავის არ დავუშლი არაფერს. მე ბილიკზეც რუდე გზებით მივლია, დანას სარკეს ვუმოწმებ, ჩემი ცრემლით დანაფერს, ვამპირები დედასავით მივლიან, ასთავიან ალქაჯებს, სიფხიზლეშიც ვიცოდებ. ზღაპრის ბოლო სულ იქნება კეთილი, გულო დაიმახსოვრე უშენოდაც ციცოცხლებს, სული ჩემი ქვაში გამოკვეთილი.